17 ივნისს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში პროექტის ეუთოს ახალგაზრდული ქსელის მშენებლობის ფარგლებში პირველი სამუშაო შეხვედრა გაიმართა. ეუთოს ოფიციალურმა წარმომადგენლებმა პროექტის მონაწილეებს ეროვნული უმცირესობების საკითხებში ეუთოს უმაღლესი კომისარიატის საქმიანობა გააცნეს და ამ კუთხით არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. I describe the mandate of our office, High Commission National Minorities, our role within the OSCE, and also our specific role in Georgia. So I described our job in Georgia. იყო წარმომადგენელი ეუთოს ორგანიზაციიდან, რომელიც ეს იყო მთავარი მრჩეველი ეროვნულ უმცირესობებზე, რომელმაც გარკვეულწილად სემინარი წაიკითხა, გააცნო თუ რას აკეთებს ეს კომისარიატი ჩვენს პროექტის მონაწილეებს. იყო საკმაოდ აქტიური ჩართულობა, იყო აქტიურად სტუდენტების მხრიდან შეკითხვები, რაც ამომწურავი პასუხები გაეცა ჩვენ ეუთოს წარმომადგენლის მხრიდან. პროექტი ეუთოს ახალგაზრდული ქსელის ორგანიზებით, ჰელსინკის მოქალაქეთა ასამბლეისა და კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის მხარდაჭერით ჩატარდა.